მოგესალმებით მეგობრებო. მოკლედ ტრადიციულად გამოცხადდა каранტინის კომენდანტის საათი. უნებრივია ყველა სახშია. და მინდა უბრალოდ ვადევნებ ყველაფერს თვალს, რაც ხდება ქვეყანაში, ქვეყნის გარეთ, რაც თავარია ქვეყნის გარეთ რაც ხდება. ყველაზე მეტი საინტერესო ეს არის, რასაც ქართული ტელევიზიები უბრალოდ არ ამბობენ, არ აჩვენებენ და გონიათ რაღაც ვირტუალურ სამყაროში ცხოვრობენ. მინდა გაგიზიაროთ ჩემი აზრი, მოკლედ იმდენად საინტერესო მრავალი და იმდენად საინტერესო თემები ხდება. შეუძლებელია რომ ახლა ერთი იმით თქვა და მე ვეცადე რომ ეს ყველაფერი მეტნაკლებად ამომეწერე. ვაკვირდებოდი ამ ყველაფერს და გითხრათ რომ არ მინდა არავინ შევაშინო, მაგრამ პირდაპირ მინდა ვთქვა რომ დიდი დეპრესიის პერიოდი იწყება არა მარტო საქართველოში, ზოგადად მსოფლიოში. ზუსტად დღევანდელი ვიდეო ლაივი ამ ყველაფერს მიეძღვნება, ვისაც ცოტა აინტერესებს სიღრმისეული თემები, ცოტა ალბათ ხანგრძლივიც გამომივა ეს ვიდეო ლაივი. შეუძლია დარჩეს, არ ვაპირებ ქართულ ეგრეთ წოდებულ პოლიტიკანობაზე ჭორაობას, თუმცა ჩვენ კონტექსტშიც ვისაუბრებ, რასაც ხედავ და მოდი შევხედოთ სიღრმისეულად იმ პრობლემებს, რა პრობლემებიც რეალურად დამდგარი არის დღესდღეობით არა მარტო ჩვენ ქვეყანაში, ზოგადად მსოფლიოში და ეს ყველაფერი ახდენს ისეთ პატარა ქვეყანაზე, როგორც საქართველოა გავლენას. აქედან გამომდინარე, თემა ვრცელია, ძალიან საინტერესო არის. ყველას მინდა წინასწარ გითხრათ, მოსალმევები, მოგითხვები. მე პირადულში გადავიტანოთ, თუ ვინმეს დაგაინტერესებთ, რაცაც მე გავეცანი და რასაც გეტყვით, კომენტარებში დამიწერეთ, როდესაც მოვჩებით თემის განხილვას და ვისაუბროთ. მოკლედ, დღევანდელი თემა მინდა გავყო ორ ნაწილად. ერთი ზოგადად საგარეო მდგომარეობა, რაც ხდება მსოფლიოში, კორონავირუსიდან გამომდინარე, რისკენ წავიდა ქვეყნები და არა მარტო ქვეყნები, იდეოლოგია, პოლიტიკა და ეკონომიკა თავისთავად და რა რეცესია არის მოსალოდნელი და მეორე უშუალოდ ჩვენ ქვეყანაში რა ხდება და როგორ ხდება ეს ყველაფერი. მას ასე დავიწყოთ. მოკლედ ჩვენ გვეუბნებიან რომ ეს ასე არის, მთელი ტელევიზიები კორონებითაა გადავსებული, ის დაავა და ეს დაავა და სინამდვილეში რა ხდება? სინამდვილეში ხდება ძალიან რთული პერიოდი არის. დღესდღეობით მსოფლიოში უკვე არავინ არ იცის და რა იქნება და პირველი რასაც მინდა ყურადღება მივაქციოთ, ჩემო კარგებო, პირველი არის ის, რომ დავაკვირდეთ ერთ რაღაცას. რუსეთმა ამერიკის შეერთებულ შტატებში გააგზავნა დახმარება. როგორც ხედავთ, რუსეთი ცდილობს მაქსიმალურად თავის ეს ჰუმანიტარული არხები იქნას გამოყენებული საკუთარი ინტერესებისთვის. ბუნებრივია, ეს ასეც არის, დიდი ქვეყანაა, თავის ინტერესი აქვს და ამაზე საუბარიც არ შეიძლება. მოკლედ გუშინ ჩაფრინდა ნიუ-იორკში ყველაზე მეტად დაზარალებული ქალაქი, რომელიც არის რუსული თვითმფრინავი, რომელიც თვითმფრინავმაც ჩაიტანა საჭირო ინვენტარი, სამედიცინო აპარატურა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, რაც ჭირდება ჰუმანიტარული დახმარებისთვის. საინტერესო თვითონ ფაქტი არის ის, რომ ჩემო კარგებო, თვითონ ტრამპმა ისეთი რაღაცა ისაუბრა, მოგვა გაუგნდებოდა ადამიანი რომ მოესმინა, მაგრამ რაღაცას ქართული ტელევიზიები ამას არ ამბობენ. ტრამპი რასაც ამბობს, ახლა მე თქვენ მოგიყვებით სიტყვა სიტყვით. როდესაც დაუსვეს კითხვა რუსეთთან დაკავშირებით და ჰუმანიტარული ტვირთის მიღებასთან დაკავშირებით, მან თქვა ასეთი რაღაცა. დიახ, ჩვენ ვიყავით მოკავშირეები მეორე მსოფლიო ომის პერიოდში და რუსეთმა იმ პერიოდში საბჭოთა კავშირმა დაკარგა 50 მილიონი ადამიანი. და ჩვენ კარგად ერთობლივად დავამარცხეთ ფაშიზმი, ამას ტრამპი ამბობს. საბჭოთა კავშირი იყო მოკავშირე და რთულ პერიოდებში ჩვენ შეიძლება მოკავშირეები ვიყოთ. ჩვენ მაშინ ვებრძოდით გერმანიას, მიუხედავად იმისა, რომ მე გერმანელი ვარ, ჩემი მამა იქ დაიბადა, ასე შემდეგ. და რატო არ დღეს თუ გერმანიასთან მეგობრობა შეგვიძლია, რომელსაც ვებრძოდით? რატო არ შეგვიძლია ველაპარაკოთ რუსეთთან, რომელთანაც დიალოგიც არის ძალიან ცუდი, ცუდ მდგომარეობაში, კარგ მდგომარეობაში არ არის, მაგრამ ეს ხალხი იყვნენ ჩვენი მოკავშირეები და ასე შემდეგ. რა მაიძულა ტრამპი ელემენტარულად ხო დაუკვირდით, რა მაიძულა ტრამპი იმამდე რომ
მას გაიხსენებია, ეს სხვათა შორის ხშირად იხსენებს მეორე მსოფლიო ომის პერიოდს, ქურთებისთან დახმარებაზე როცა იყო საუბარი, ნორმანდიის დესანტის დროს რა ქურთები ჩვენთან იყვნენ ვალი რო გქონდესო. გაიხსენა საბჭოთა კავშირი, ნუ ახლა ალბათ ბევრს ლენდლიზი გაახსენდება, ვინც არ ჩახედული, მაგრამ ფაქტია, რომ ტრამპი ამ სიტყვებს უბრალოდ არ იტყოდა, რომ არა ის გლობალური ანალიზის შედეგი, რომელიც მას აქვს. და ხვდებიან სოფლიო ლიდერები იმას, რომ სოფლიო ნაღდად აღარ იქნება ისეთი, როგორიც იყო და აუცილებლად ყველაფერი არის შეცვლადი. ნუ ახლა ჩვენ ლიბერალებს რო კითხო, ახლა ჩერგოლეიშვილს რო კითხო და აი ამ ავადყოფებს რო კითხო ბოკერიებს და ნუ თუნდაც ახლა დღეს ამათა ეს ტრამპი რუსეთის კაცია, რუსული ამბავი და სისულელია ეს ყველაფერი. ფაქტია, ვირუსი ანგრევს როგორც გაერთიანებებს, ისე ეკონომიკებს, ისე სამხედრო ბლოკებს და არავინ არ იცის რა იქნება. ამიტომ ყველა ქვეყანა ცდილობს მოსალოდნელი უდიდესი დეპრესია, რომელიც დეპრესიაც უნდა განიცადოს მსოფლიომ, რაღაცნაირად რბილად გადაიტანოს. პარალელურად რა შეიძლება ევარაუდოს, ახლა იქ იყო დასმული კითხვა, რომ სანქციების მოსახსნელად ხარ. თუმცა მეც აქ ვეთანხმები პოლიტოლოგები საუბრობდნენ, რომ მოკავშირეობიდან მხოლოდ 2 წელი გახდა საჭირო იმისთვის, რომ ცივი ომი დაწყებულიყო 47 წელს, ყოფილი მოკავშირეები კონტრები გახდნენ, ასე რომ სიამტკბილობა ამერიკის და რუსეთის თავისთავად არ გაგრძელდება დიდხანს სასისულელე. მაგრამ თავარი არის ახლა რა იქნება ხვალ, რომელსაც ვერავინ პროგნოზირებას ვერ აკეთებს და აქედან გამომდინარე ცდილობენ ეს ქვეყნები, რომ ერთმანეთში მეტნაკლებად კონტაქტები იქნას. თუნდაც სავაჭრო და ბიზნეს ურთიერთობებიდან გამომდინარე, სანქციების გამო, რომლებსაც მილიარდებს კარგავს შეერთებული შტატები, ასევე რუსეთი, ეს იქნას აღდგენილი. ფაქტია ეს მოხდება და ფაქტია ეს აუცილებლად ასე იქნება, იქედან გამომდინარე, რომ სისულელე და იდიოტიზმი არის ვიღაცამ საკუთარი ქვეყნის ინტერესები გაანადგუროს ვიღაცეების შეხედულებების გამო. დიდ ქვეყნებზე მაქვს ლაპარაკი, ეს მხოლოდ საქართველოში შეიძლება მოხდეს, რომ აი ჩერგოლეიშვილებმა ნაცებმა, ქოცებმა სხვა ქვეყნის ინტერესებს შეწიროს საკუთარი სამშობლო და საკუთარი სამშობლოს ტერიტორიები და საკუთარი ხალხი. თორე სხვა ნორმალური ქვეყნის ლიდერები ამას არ გააკეთებენ. გადავხედოთ პარალელურად რა ხდება ევროპაში, რა პრობლემებს აწყდება და პარალელები გავალოთ, თუ კი ეს მდიდარ ევროპაში შეიძლება მოხდეს, ჩვენთან რა შეიძლება მოხდეს. მოკლედ იტალიაში დაიწყო პრაქტიკულად და სავარაუდოდ მასობრივ სახეს მიიღებს ძარცვა სასურსათო მაღაზიების და იტალიის ხელისუფლება გადაწყვიტა, რომ გამოუშვეს პროდუქტის ბარათები, რომელი პროდუქტის ბარათებითაც მოსახლეობამ შიერი არ დარჩება. მიდიან პატარა ბავშვები, ქალები და ეუბნებიან, ქვია, ფული გამოგველია და საჭმელი ქვია. ანუ ევროპა უკვე გადადის აი ამ სოციალური დახმარების ფორმაზე. ასევე საფრანგეთში დაფიქსირდა არაერთი შემთხვევა, როდესაც შტურმით აიღეს რამდენიმე სუპერმარკეტი. პოლონეთში მასიურად იხურება საშუალო ბიზნესი კოტრდება და აქედან გამომდინარე სერიოზული ეკონომიკური კრიზისია. გერმანიაში ჰესენის ფინანსთა მინისტრი ფედერალურისა თავი მოიკლა იმის გამო, რომ აი კორონავირუსიდან გამომდინარე პრობლემები რაც ხდება. განსაკუთრებით საინტერესო არის სხვათა შორის ბელგიის მდგომარეობა. ბელგიაში ამ მომენტისთვის გამოცხადებული აქვს გაფიცვები იქედან გამომდინარე, რომ ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, ვინც მუშაობს, რომ ჩვენ ზეგანაკვეთურ სამუშაოებში ვართ, ჩვენ არა გვაქვს პირბადეები, არა გვაქვს აუცილებელი ინვენტარი და ჯარიმები, რომლებიც წავიდა როგორც აქ, ისევე იქ, თავიდან იყო სიტყვიერ გაფრთხილებაზე, ახლა დაპატიმრებაზეცაა მისული. ახლა გერმანიის და ბელგიის საზღვარი პრაქტიკულად არ არის გავლებული და აღნიშნული არის. ადამიანი რო დაბრუნდა საფრანგეთში, იაფი პროდუქტები შეიძლება დაბრუნდა ბელგიაში, დააჯარიმეს 4000 ევროთი. აქედან გამომდინარე, ბელგიის და საფრანგეთის საზღვრები იმ რაიონებში საკუთარი ხელით მოსახლეობამ ბეტონის პლიტები დაადრო, აქ გადის საზღვარი და იქეთ არ გადაკვეთოთ, სხვა კანონები მოქმედებს, აქეთ სხვა კანონები მოქმედებს. ანუ ეს რას ამბობს? ეს ამბობს ელემენტარულს იმას, რომ ქვეყნები და გაერთიანებები ინგრევა და საკუთარი ხელით თუ ინგრევა ეს გლობალური სახელმწიფო.
აქედან გამომდინარე, თვითონ ბელგიელებს ძალიან დიდი სისულელე მოუვიდათ, რომ მარაგები, რომლებიც ჰქონდათ პირბადეების ვადაო გადისო და საკუთარი ხელით გაანადგურეს და იმის ტვინი აღარ ეყოთ, რომ ეს უბრალოდ აღარ იკერებოდა პირბადეები ევროპაში და იძულებული გახდებოდნენ სხვაზე და მაგათ სისულელე გააკეთეს, მაგრამ ფაქტია, რომ დღევანდელი პანდემიის და ეპიდემიის პერიოდი მეორე მსოფლიო ომზე თუ არანაკლები არის, თუ ისეთი არაა, არანაკლები არის და გამოცდა მიდის და ხვდებიან, რომ ხვალ და ზეგ რა იქნება, არავინ არ იცის. სხვათა შორის საინტერესო მდგომარეობა არის ჩვენ მეზობელ თურქეთში, რომელმაც გადაწყვიტა თურქეთი ყოველთვის ასეთი სახელმწიფო იყო, რომელიც მომენტს ეძებდა, ჩათვალა, რომ ზუსტად ახლა მას დაუდგა იმის მომენტი, რომ ლიბიაში საკუთარი ინტერესები გაატაროს, იმიტომ რომ სოფლიოს არცალია და ლიბიის ტერიტორიების დასაპყრობად, ნავთობით მდიდარი ტერიტორიების დასაპყრობად ფლოტი გააგზავნა. იქ რაღაც საშინელებები დატრიალდება. საერთო ჯამში რა მოხდა, ხო? მოხდა ის, რომ არადა რეალობაში რა ხდება, რატო ხდება ამ ყველაფრის ნგრევა. პრინციპი ამბობს ეგეთ რაღაცას. არ მუშაობს ეს ევროკავშირის მოდელი, რომელიც მშვიდობიანობის დროს მუშაობდა, ესეთი უბედურების დროს უბრალოდ არ მუშაობს. სისულელია ამაზე ლაპარაკი, რომ ევროკავშირი თავისი აი ამ ფუნქციით, აი ამ ფორმით რაღაცას წარმოადგენს. არაფერს ის არ წარმოადგენს და სხვათა შორის იტალიის პარლამენტში მოხდა ძალიან, ხო, ვინც იტალიაში არიან ქართველები, სხვათა შორის ბევრი ემიგრანტები, ჩემს მეგობრებში დამეთანხმებიან, რომ იტალიის პარლამენტის პალატის ვიცე-პრეზიდენტმა საკუთარი ხელით ჩამოხსნა ევროკავშირის დროშა. ფაბიო რომბელიოთ რაღაცა ესეთი გვარი ქონდა, პარტია იტალიელი ძმები ასე არიან პარლამენტში. რა ხდება, ის იგივე ხდება საფრანგეთში. ევროკავშირის დროშებს გლეჯენ საკუთარი ხელით. ერთადერთი მიზეზიდან გამომდინარე ეს გაერთიანება ვერ აღმოჩნდა სიმაღლეზე. იმ სიმაღლეზე, რომ ამ ყველაფერს განკვლავებოდა და თვითონ აი ამ გაერთიანების იდეა ნადგურდება, კითხვის ნიშნის ეს კი არ დგას, ნადგურდება, ბუნებრივად ნადგურდება. როდესაც დათვალეს ცნობილმა ექსპერტებმა თუ რა ელოდება ევროკავშირის ეკონომიკას, მივიდნენ დასკვნამდე, რომ თვეში მინიმუმ -3%-ით წავდნენ. რაც წელიწადში, ყველანაირი ხელშეწყობით ეს იმას ნიშნავს, რომ ევროპის ეკონომიკა -30%-ით დაეცემა. თქვენ წარმოგიდგენიათ, ახლა ევროპის ეკონომიკის ნგრევა -30%-ით რას წარმოადგენს? ეს ხო პრაქტიკულად განადგურებას ნიშნავს იმ მდიდარი ევროპის ქვეყნების, რომელსაც შენატროდნენ სულ ყველა. და ეს ყველაფერი მოიტანა ერთადერთმა რამემ, ეს მოიტანა აი ამ ზუსტად ეგრეთ ლიბერასტულმა იდიოტურმა აზროვნებამ, რომ ესე იგი უსაზღვრო სახელმწიფოები ღია საზოგადოებით და მეორე მხარეს კონსერვატიული საზოგადოება, ისეთი საზოგადოები, როგორც არის ჩინეთი, როგორც არის რუსეთი, როგორც არის ირანი და დაეჯახა პრაქტიკულად ეს ორი მიმართულება ერთმანეთს. ფაქტია, რომ აი ეს სახელმწიფოები უფრო მეტი მდგრადები აღმოჩნდნენ ამ ყველაფრის მიმართ, ჩინეთმა პრაქტიკულად დამარცხებულად ჩათვალა ეს ვირუსი და აქ არ არის ვირუსთან ბრძოლაზე საქმე, აქ არის ეკონომიკის ორიენტირებაზე საქმე, აქ არის პოლიტიკურ სისტემაზე საქმე, რომელმაც თუ ვერ გაძლო როგორც სიმდგრადე. ამ შემთხვევაში ეს ყველაფერი გადაიზრდება ქაოსში და ქაოსი წარმოშობს ომს. სხვათა შორის ძალიან საინტერესო მოსაზრება იქნა გამოთქმული ცნობილი ანალიტიკოსების მიმართ, რომ ევროკავშირმა როგორც ასეთმა გაერთიანებამ დაასრულა, ახლა არ მინდა უბრალოდ ამ თეორიებზე წავიღო თქვენი ყურადღება, თავისი არსებობა დაასრულა და ის ან უნდა დაიშალოს, ან უნდა გადარეფორმირდეს. თუ კი დაიშლება, ეს იმას ნიშნავს, რომ სოფლიო გლობალურმა იდეამ, რომ ეს ფონდი ღია საზოგადოებები, ლიბერასტული ღია საზღვრები და ესენი უბრალოდ ეგრეთ წოდებული დასავლური ღირებულები ვეღარ იარსებებს და დასამარდება თვითონ ევროპაში, ან არსებობს მეორე სხვათა შორის ძალიან საინტერესო იდეა და ეს იდეა არ ეკუთვნით დღევანდელ, ასე რომ ვთქვათ, პოლიტიკოსებს, თვითონ ეს დღესდღეობით არ არიან დონის პოლიტიკოსები მსოფლიოში და განსაკუთრებით ევროპაში, რომ ამ დონეს ხვდებოდნენ. ეს არის, რაც არ უნდა გასაუკვირი იყოს,
ალბათ ბევრისთვის გაგონილი არ არის, ევროკავშირის ბაზაზე შეიქმნას ევროპის შეერთებული შტატები. ახლა რაში არის საქმე? ეს იდეა არ არის, როგორც თქვი, დღევანდელი პოლიტიკანების მოგონილი. ეს არის ძველი იდეა, ამ იდეას თავის დროზე ნაპოლეონ ბონაპარტი თვლიდა, რომ თურმე ევროპა უნდა გაერთიანებულიყო და ამიტომ ცდილობდა ეს ძალით დაემორჩინებია და შექმნა ევროპის შეერთებული შტატები. სადაც ნებისმიერი ქვეყანა, რომელიც ევროპაში წარმოადგენს, შევიდოდა ერთ-ერთ ფედერალურ შტატად ევროპის სახელმწიფოში. და იქნებოდა ერთიანი სახელმწიფო, იქნებოდა ერთიანი ფული, ერთიანი ეკონომიკა, ერთიანი ჯანდაცვის სისტემა, მაგრამ იქნებოდა როგორც სახელმწიფო სახით, როგორც შტატის შესული. რაში არის საქმე? საქმე არის იმაში, რომ ევროკავშირმა, რომელმაც ვითომდა საზღვრები გაახსნა, ევროკავშირმა, რომელმაც ვითომდა ერთიანი ფული შემოიტანა, აი ამ რთულ მომენტში გამოჩნდა, რომ ევროკავშირს არ გააჩნია ერთიანი სამედიცინო სისტემა. სამედიცინო სისტემა, ყველა ქვეყნები თავის სამედიცინო სისტემას ერთიანად თავისებურად მართავდნენ. აქედან გამომდინარე ევროკავშირი, რომელიც არც სამხედრო ბლოკის გაერთიანება არა, არც სოციალური მდგომარეობის გაერთიანება არა, არის რაღაცა, სადღაც არაჯანსაღი რაღაცა ვითომდა ლიბერალური იდეალების გაერთიანება და რთულ მომენტში უბრალოდ არაეფექტური წარმონაქმნი შეიქმნა, რომელსაც არ შეუძლია საკუთარი მოქალაქეების და ევროკავშირში მცხოვრები სახელმწიფოების დახმარება. მაშინ რა აზრი აქვს ასეთი ერთიანი ევროპის არსებობას? სხვათა შორის ეს იდეა თავის დროზე ძალიან კარგად ჰქონდა ჩაფიქრებული ლენინს, მარქსი, ენგელსი, ესენი ბოლშევიკები ძალიან კარგად იყვნენ სხვათა შორის ამ იდეაზე ჩაციკლულები, რომ ევროპის შეერთებული შტატები შექმნილიყო. არაფერი ახალი არ ხდება. იმიტომ რომ ევროკავშირზე ბევრად მეტი მდგრადი და ძლიერი ფაქტი არის იყო საბჭოთა კავშირი. თავისი ეკონომიკური სისტემის, თავისი სამედიცინო სისტემის, თავისი სამხედრო გაერთიანება, რომ ავიღოთ აი ცივი გონებით შევადაროთ ამ ორი კავშირის გაერთიანება. ავიღოთ შეერთებული შტატები, სხვათა შორის შეერთებულ შტატებში ძალიან საინტერესო მოვლენები ხდება, იქიდან გამომდინარე, რომ ზოგიერთი შტატი იძახის, რომ ჩვენ საერთოდ უნდა გამოვეყოთო და შტატურ სეპარატიზმზე მიდის საუბარი, რომ ფლორიდელები იძახიან ნიუ-იორკიდან ჩვენთან არ ჩამოვიდეს კორონავირუსით დაავადებული ხალხიო და მოკლედ, იქაც რა იქნება არავინ არ იცის. ნამდვილად არავინ არ იცის, ამიტომ არის ტრამპი თვითონ, რომ ესე იქცევა და ზოგადად ასეთი მდგომარეობა, იმიტომ რომ კრიზისი, რომელიც გამოჩნდება, ეს დიდი დეპრესიის პერიოდი, რომელიც იყო 20-იანი წლების ბოლოს და 30-იანი წლების მიმდინარე, რომელიც კაპიტალისტურ ქვეყნებს თავს დაატყდა და იყო კატასტროფული პერიოდი. ახლა ვისაც აინტერესებს და წაუკითხია, ამ დიდი დეპრესიის პერიოდში ზუსტად რუზველტი იქნა 4-ჯერ არჩეული პრეზიდენტად. 2-ჯერ არ შეიძლება, მაგრამ ზუსტად რუზველტი იმ პერიოდში აირჩიეს 4-ჯერ პრეზიდენტად, იმიტომ ერთადერთი პოლიტიკოსი იყო, რომელსაც შეეძლო იმ კრიზისული პერიოდიდან გამოყვანა და 1000 რამე არის დაწერილი ამ პერიოდისთვის, თუნდაც სტეინბეკის ამ რისხანების მტევნები და აი ჩავხედოთ და გადავხედოთ საბჭოთა კავშირში იწერებოდა, იბეჭდებოდა ეგეთი ლიტერატურა, რომელიც განსაკუთრებით აი ამ პერიოდს ეძღვნებოდა, ერქვა ეს მე მაგ ეს წიგნი წაკითხული აი ამერიკა, რომელიც ამ დიდი დეპრესიის პერიოდს აღწერს, თუ რა კატასტროფა ხდებოდა. ასე რომ დღესდღეობით ზუსტად ხედავენ, რომ შეიძლება ზუსტად იგივე პერიოდი დადგეს. ცალ-ცალკე გამოყოფა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ცალ-ცალკე გამოყოფილი ქვეყნებიც გადაირჩენენ თავს. ან როგორ უნდა გამოიყვნენ, ესეც ძალიან რთული მდგომარეობა. იმდენად რთულად არის ამ ქვეყნების ეკონომიკური სისტემები, პოლიტიკური ურთიერთობები ერთმანეთთან, შეუძლებელია, რომ ეხლა ასე უცებ ერთ დღეს და აი გამოვიდეს, მიუხედავად იმისა, რომ იტალიის პარლამენტში ჩამოსწნეს ევროკავშირის დროშა, საფრანგეთშიც ეს ხდება, კიდე ძალიან ბევრი ქვეყნები უკვე ფიქრობენ, რომ გამოიყვნენ ევროკავშირის სტანდარტებს. და როგორც ყველა ვხედავთ, ბრიტანეთი გავიდა ევროკავშირს, ახლა ყველაზე მეტი რთული პერიოდი. ბრიტანეთი ახალგაზრდული არის ამ გაერთიანებიდან და თulis რომ თავისუფლად არის შედარებით. აი ამაში არის ახლა საქმე, იცით? ამ ფონზე წარმოიშვა იდეა, რომ შეიქმნას ევროპის შეერთებული შტატები. ეს ძველი იდეაა, თუმცა ამ იდეის მიუხედავად ევროპის შეერთებული შტატების შექმნა ვერც მარქსის იდეაზე მოხდა, ვერც ნაპოლეონმა ვერ შეძლო, მიუხედავად მისი გენიალური
სამხედრო თუ პოლიტიკური აზროვნებისა და თუნდაც დიქტატურის და რკინის ხელისა ვერ შეძლო, ვერც ვილჰელმ მეორემ ვერ შეძლო და ვერც როგორც ხედავთ ეს შეუძლებელი იქნა აქამდე შექმნას, მაგრამ თუ იქნება ის გეოპოლიტიკური რეალობა, რომელიც გეოპოლიტიკური რეალობაც დაანგრევს ამ გაერთიანებას და შექმნის ახალ ევროპის შეერთებულ შტატებს, კორონავირუსი თუ შექმნის, ამას ეს არავინ არ იცის. ამაზე საუბარი მიდის. ახლა ჩვენ არ მინდა რომ გადავაყოლო ამ ყველაფერს მთელი ლაივი და მინდა უბრალოდ ეგეთი კითხვა რომელიც ყველას გაუჩნდა, აი ჩვენ რა გვეშველება, აი ჩვენ როგორ ვიქნებით, ჩვენ ხო ყოველთვის პატრონს ვეძებდით ან სტრასბურგში, ან ბრიუსელში, ან ვაშინგტონში, ან მოსკოვში, აი შველება ახლა ამ ერის ბალასტს, რომელი ერის ბალასტიც ამ მომენტისთვის არის საქართველოში პოლიტიკაში და როგორ წაიყვანს ქვეყანას ეს ნაზირალა ხალხი ვერანაირად ვერ წაიყვანს. იმიტომ რომ ჯერ ერთი პრობლემა არის ის რომ თავად გააჩნიათ ეს უდიდესი პრობლემა. არ იციან რა იქნება ხვალ. ვერავინ ამას ვერ ამბობს. ერთადერთი ყველაზე მეტი გამართული ამ მომენტისთვის არის ჩინეთი, რომელმაც შეძლო და გადააგორა ეს ყველაფერი და მართალია პირველი ჩავარდა ამ ორმოში, მაგრამ პირველი ამოდის ამ ორმოდან, როგორც ჩანს. ახლა საქმე ერთ რაღაცაში არის, იცით? აქ გაისმა ესეთი საუბრები, რომ ვითომ ეს ბიოლოგიური იარაღია, ვითომ ეს არ ვიცი, არავინ ეს არ იცის მსოფლიოში და არც მე არ ვიცი. თუმცა ეს საქართველოში მარტო არ ისმის, რომ იცოდეთ ეს მოსაზრებები, იგივე მოსაზრებები ისმის საფრანგეთში, ბელგიაში, გერმანიაში, რომ ეს არის ბიოლოგიური იარაღი, რომ ეს ანადგურებს, მაგრამ როგორ უმკლავდებიან ამ ბიოლოგიურ იარაღს და ამ უბედურებას ქვეყნები. ამათ ფონზე შეიძლება ითქვას, რომ შეიძლება კი არა, ადამიანი უნდა იყოს სამართლიანი. დააკვირდით ერთ რაღაცას, არა მარტო საქართველოში, საბჭოთა კავშირის ყოფილ რესპუბლიკებში ეს ვირუსი ვერ ახდენს ძვინვარებას, ისე როგორც ამას ახდენს დასავლეთის ქვეყნებში. რაღაცაში არის საქმე, ხო? აი რატო ხდება? ჩაუკვირდნენ მეცნიერები ამ ყველაფერს და აღმოჩნდა, რომ საბჭოთა კავშირის პერიოდში ისეთი აცრები ტარდებოდა, რომელი აცრებიდანაც გამომდინარე, დღესდღეობით ეს ვირუსი ისე ვერ იკიდებს ადამიანებში ფეხს, როგორც ეს ხდება დასავლეთის ქვეყნებში. გამომდინარე იქედან, რომ სხვა ფაქტორები, ჩემი აზრით კიდე სხვა ფაქტორებიც არსებობს, მაგრამ გამომდინარე იქედან, რომ ადამიანი უნდა იყოს ბრმა და დაუნახავი, რომ დღესდღეობით ვერ დაინახო, რომ საქართველო, რომელიც აი თუნდაც სამეზობლო ავიღოთ, დავანებოთ თავი ახლა ევროპას, სადაც ყოველღამე კრემატორიუმები დაწვას ვერ აუდიან და ეს არა ჰაერზე ნათქვამი სიტყვა, 700-800 გარდაცვლილი ესპანეთმა რეკორდი მოხსნა 925 გარდაცვლილი ყავდა ერთ ღამეში. ავიღოთ ახლა საქართველოს, სადაც არის 130-მდე დაავადებული და აქედან 23-24 გამოჯანმრთელებული და დიდება უფალს არც ერთი ლეტალური შემთხვევა. გადავხედოთ რა ხდება სომხეთში. 626 არის უკვე ინფიცირებული. 400 არის აზერბაიჯანში ინფიცირებული. რუსეთში არავინ არ იცის რამდენია, თუმცა რასაც ამბობენ, უზარმაზარი ციფრია ესეც და ესეც პრობლემურია. ახლა ადამიანი უნდა იყოს სულელი და იდიოტი, რომ ვერ ხედავდე იმ შრომას, იმ გარჯას, რომელი გარჯაც ხელისუფლებამ ჩადო იმაში, რომ ეს ყველაფერი ყოფილიყო აი ამ დონეზე დაკარანტინებული, გაჩერებული და ჩვენი ექიმების შრომას, რომლებმაც აბსოლუტურად მაქსიმუმი გაიღეს ამ მომენტისთვის, რომ ეს უბედურება ამ დონეზე იქნა შეჩერებული. მაგრამ ჩვენ ხო კარგად ვიცით, რომ ჩვენ ვართ უღადაკესი ქვეყანა, რომელიც უკვე ბანკროტის ზღვარზე არის მისული და თუ ეს გაგრძელდება 3-4 თვე, ეკონომიკურად ამას საქართველოს კი არა ევროკავშირი ვერ გაუძლებს და როგორც ვამბობდი, დაინგრევა -30%-იანი ეკონომიკური ვარდნა, რომელ გაერთიანებასაც და რომელ ქვეყანას არ უნდა კონდეს დაინგრევა ის. დაინგრევა, იმიტომ რომ თვითონ იდეა აღმოჩნდება ამ კეთილდღეობისთვის შექმნილი გაერთიანების. რა იქნება საქართველოში? გამოვიდნენ და თქვეს, რომ 2 მილიარდს გამოვყოფთო ამ კრიზისებთან დაკავშირებითო რა.
აქედან გამომდინარე, ახლა მე მარტო კი არა, საერთოდ პარლამენტის დეპუტატები ახლა სიჭინავა ლაპარაკობდა და სად წავა ეს 2 მილიარდიო კაცშვილმა არ იცის. კაცშვილმა არ იცის, სად ჩაიდება. თუმცა არ შეიძლება ახლა დაახრჩო პრემიერ-მინისტრი, რომ სასტრაფოდ გამოეციეს ყველაფერი, თუმცა ალბათ იქნება ეს ყველაფერი და იქნება გაცნობიერებული. სად უნდა წავიდეს? სად უნდა წავიდეს ეს 2 მილიარდი დოლარი? რის დასახმარებლად უნდა წავიდეს? სინამდვილეში და რეალობაში ეს ყველაფერი უნდა წავიდეს იქეთკენ, საერთოდ უნდა წასულიყო მთელი ამ 8 წლის მანძილზე და ალბათ ბევრი თავში ირტყამს ხელს. ბევრი კოცი, რომ ჩამოეკიდნენ ნაცების მოდელის ეკონომიკას, ტურიზმზე, ტრანზიტზე, რესტორნებზე და გამოგზავნილებზე. და პრაქტიკულად ქართველი ბიზნესმენები, რომლებიც საქართველოში ხეირობდნენ მხოლოდ და მხოლოდ უკაცრავად ამ ტერმინისთვის ჭამაზე და სექსზე. ანუ რა რესტორნის ბიზნესში იშოვებოდა ფული, ან იშოვებოდა ფული სასტუმროებში. ამდენი სასტუმრო და ამდენი რესტორანი ახლა რო გაჩერდება. ვის რა თუნდა ძალიან მაინტერესებს რა. მით უმეტეს ქართველებს არც რაში მქონდა კორონამდე დასვენების დრო და რესტორნებში დიდად გულაობის დრო და ახლა რა იქნება? აღმოჩნდა რომ ქართველი ბიზნესმენი არის უბრალოდ მე არც მიკვირს, მე კარგად ვიცი ეს ნაროდი ვინ არიან, ესენი არიან, ოღონ ფული იშოვენ და საერთოდ ყველაფერი არც ერთს არ გააჩნდა იდეა რომ სოფლის არავის სოფელი არ უყვარდა, არავის მიწა არ უყვარდა, არავის არაფრის გაკეთება არ უნდოდა, არავის წარმოების შექმნა არ უნდოდა, არავის მეცნიერების თავი არ ჭირდებოდა. ყველას აინტერესებდა ჭამა და სექსი. გაიხსნა სასტუმრო და გაიხსნა რესტორანი, კაფე-ბარები. აჰა, ამით აყვავდებოდა ეგონად რომ სულ ასე იქნებოდა. ეს ცხოვრება ასე მოვიდაო. არ ხდება. დღეს რა გვიშველის? სად წავა ეს 2 მილიარდი ლარი და როგორ იქნება? ახლა რა თქმა უნდა ტურებს ქორწილი აქვს, ყოველ შემთხვევაში ბანკებს და მე მინდა გირჩიოთ, ვისაც თქვენ საბანკოები ვითომ გადაგივადეს, თუ ვინმეს გაქვთ საშუალება მოიცილეთ ჯობია და დაანებეთ ამ გადავადებებს, თავი თქვენ დასასიკეთოთ, არავინ არ გააკეთებს ამას. პირადი გამოცდილებიდან ბევრი რაღაცა ვიცი მაგაც. ეს მე ერთად შეგიგროვებენ და ერთად დაგაპროცენტებენ და უბედურებაში ჩაგაგდებენ, ეს ასე ხდება საერთოდ. 2008 წელს როგორც ხდებოდა და 2009 წელს როგორც ხდებოდა, ასე არის. ახლა ხდება ერთი პრობლემა. სად უნდა წავიდეს ეს თანხა? ეს თანხა პირველ რიგში უნდა წავიდეს სოფლის მეურნეობაში. იმიტომ რომ ჩვენ უბრალოდ ჩვენ თავს, ჩვენ 3 მილიონი მოსახლეობას კვებით ვერ შევინახავთ. სოფლის მეურნეობაში და ადგილზე წარმოების შექმნაზე. რა თქმა უნდა შეუძლებელია, რომ ეს უცებ მოხდეს. რა თქმა უნდა ძალიან რთულია. როგორ შეიძლება ახლა რომ ეს ყველაფერი გააკეთო? შემოდგომამდე რამდენი რამე არის, ხო? მოსავალი მოვიდეს, რომ მინიმუმ ქვეყანამ საკუთარი თავი ირჩინოს. არა გამორიცხული შემოდგომამდე გასტანოს ამ ყველაფერს. მარტო ადამიანების სუბსიდიით ცხოვრება რომ დენი არ გადაიხადო, გაზი არ გადაიხადო, იგიც ამ ლიმიტებში არ ეყოფა ქვეყანას. თუმცა მე მინდა უთხრა ხალხს, რომ ამ მომენტისთვის როცა იძახიან რომ 200 კილოვატიო ენერგიაო, ჯობდა ცოტა გაზზე მოეკლოთ და დენზე მოემატებიათ, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი საქმე იმაში არის, რომ გაზაფხულია და თაში ყინული დნება, ენერგოსიმძლავრეები იმატებს და ზაფხულში როდესაც საქართველოს ენერგიას ყიდიდა თურქეთზე, რუსეთზე, კიდევ აზერბაიჯანზე, სომხეთზე ხდებოდა ზაფხულში, იმიტომ რომ ენერგოსიმძლავრეები იმატებდა. დღეს აღარავის აღარ ახსოვს, იქაც წარმოებები გაჩერებულია, იქაც ის მოთხოვნები არ არის და საკუთარ მოსახლეობაზე შეემცირებიათ ეს ყველაფერი ჯობდა. მაგრამ რა მნიშვნელობა აქვს, იცით, ახლა მე რას ვილაპარაკებ, აქ მთავარია ესენი რას გააკეთებენ, თუმცა ფაქტი არის ერთი რაღაცა. ფაქტი არის ის, რომ თუ კი ექიმები ართმევენ ქვეყანაში, პროფესიონალები კარგად თავს, დღეს პაპავა ამბობდა ამასთან, მინდა გავიმეორო სხვათა შორის ჩემი სიტყვები არაა, თუმცა ყოველთვის ვამბობდი იმას, რომ კადრები წყვეტენ ყველაფერს. სადაც ნორმალური კადრები არაა, იქ არაფერი წინ არ წავა და სადაც ადამიანების გაქცევებული ინტერესი იმარხება მარტო. თუ კი შესაძლებელი არის, რომ ექიმებმა აკეთონ ქვეყანაში თავისი საქმე და აკეთონ წარმატებულად, ძალიან წარმატებულად, როგორც დღეს ხდება, ასევე უნდა აკეთებდეს ქვეყანაში საქმეს ეკონომიკას ეკონომისტი უნდა ხედავდეს. თურნავასი და ვერაკობალიასი და
ამათი ნამართი ეკონომიკა რა დღემდესაც მივიდა ხედა. ანუ როგორც დიდი დეპრესიის პერიოდში ხდებოდა ამერიკის შეერთებულ შტატებში იყო ესეთი ტრესტი ერქვა, რომელსაც ერქვა ტვინების ტრესტი. დიდი დეპრესიის პერიოდში მოძებნეს ყველა გონიერი განათლებული ნიჭიერი ადამიანი და სახელმწიფოს გადარჩენის პროგრამა ვიღაცა პარტიამ კი არ დაწერა და ვიღაცა პოლიტიკურამ ან ფიგურამ კი არ დაწერა. დაწერა ტვინების ტრესტმა. დღეს ჯერჯერობით დიდება უფალს და ღმერთმა დიდხანს ამყოფოს. ქვეყანაში არის ის ინტელექტუალური რესურსი, რომლებსაც შეუძლიათ ქვეყნის ეკონომიკის, ქვეყნის სოფლის მეურნეობის განვითარების. და ეს ხალხი არიან 80 წელს გადაშორებულები. მე ბევრს ვიცნობ. ეხლა რო უყურებ ამ დებილს, პირდაპირ აი სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით დებილს, სოფლის მეურნეობის მინისტრს. არ ვიცი, ნუ ჭექა ქუხილში მოყოლილ თხას რო გავს, საერთოდ სადა რო არ იცის რა. და რო ვიცი მეცნიერები, რომლებსაც მე პირადად ვიცნობ და მეგობრობ ადამიანებთან, ხო, არაერთხელ მიხსენებია. არაერთხელ მიხსენებია ეგ ადამიანები. რომლებსაც მთელი ამერიკა და დასავლეთი ოცნებობდა თქვენი ნამუშევრები მოგვეწიროთ, დავწეროთ ბატონი რამას გახოკიც. ახლა თუ ტვინი გაგაჩნია, გახარია, აქ შენი გადაწყვეტილებებით და იმით გასაგებია, რომ კარგად ართმევ თავს ჯერჯერობით, მაგრამ ხვალ რა იქნება, ზეგ რა იქნება, შენ უფრო გაწუხებს მაგი ახლა ვიდრე სხვას, ყველაზე მეტად, იმიტომ რომ პასუხისმგებლობა შენზე მოდის. უნდა მოძებნოთ მეცნიერებათა აკადემიიდან ეს ადამიანები, რომლებიც დაგიწერენ სოფლის მეურნეობის განვითარებას, სად არის დემურგი ორხელიძე, რომელიც არის ერთ-ერთი საუკეთესო თავის სისტემურად მოაზროვნე, არა მარტო ეკონომისტი, არა მარტო მათემატიკოსი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, უძლიერესი სახელმწიფოებრივად მოაზროვნე ადამიანები. მე ასევე მინდა კიდე ერთხელ მშვიდად და წყმარად და მეგობრულად უთხრა თავდაცვის სამინისტროს მივმართო. თავდაცვის სამინისტროში სხვათა შორის როდესაც ეს დასავლური სტანდარტი მოგვახუიეს თავს, რომ სამოქალაქო პირები გახდნენ თავდაცვის მინისტრები და როგორც აი მაგალითად თინა ხიდაშელი იყო და ლევანი ზორია იყო და აქციეს ქვეყანა და გაანადგურეს თავიდან ბოლომდე. მე მინდა უთხრა აქედან ღარიბაშვილსაც. იმიტომ რომ საერთოდ არ გაამართლა ამ სტანდარტმა იმ ქვეყნებში, რომელ ქვეყნებშიც საერთოდ ჯერ სამხედრო იყვნენ მინისტრები, გააკეთეს ასე სამხედროები გადაიყვანეს სამოქალაქო შტატზე და მერე დანიშნენ მინისტრებად. იმიტომ რომ სამხედრო პირებმა უფრო იციან ეს ყველაფერი. მე ირაკლი ღარიბაშვილს კი არაფერს ვერჩი, კი არა ერთ-ერთი ყველაზე მეტი პატივსაცემი პერსონა არის ჩემთვის აი ამ სასტავში, რომელიც სასტავიც ახლა მაგა. მე მინდა უთხრა, რომ არსებობს ბიოლოგიური და ქიმიური იარაღის სპეციალისტი და აუცილებლად მოიძებნეს სპეციალისტი ელგუჯა ურუშაძე, მაგაზე უკეთესი სპეციალისტი არა, საერთოდ სპეციალისტი არ არსებობს და მით უმეტეს მასეთი სპეციალისტი არ არსებობს შეიარაღებულ ძალებში. და დააბრუნეთ ის სამსახურში. და მიხედავს ის ადამიანის საქმეს. ტვინების ტრესტი უნდა შეიქმნეს. პური მეპურემ უნდა აცხოს. ჯერ კიდე როდის ამბობდა რუსთაველი, მუშა მიწვი მუშაკობდეს, მეომარი გულოვნობდეს. ყველას უნდა კონდეს თავისი ადგილი და თუ არა ისეთი რაღაცა ელოდება მთელ ქვეყანას და ისეთი რაღაცა გველოდება ჩვენ ქართველებს და საქართველოს. ჯერო ბევრს ვერ გაგიცნობიერებიათ და გონიათ რომ აი გრიგოლია და ეს რასაც ლაპარაკობს, აი ესე იქნება ყველაფერი. არ იქნება ასე ყველაფერი. დეზინფორმაციის მეტი არაფერი არ აინტერესებს, იდიოტიზმის მეტი არაფერი არ აინტერესებს. დღეს ახლა ერთი შტერი ამბობდა ჟურნალისტი, რომ მე ვეძიე მაინტერესებდა, რომ სად თუ იყო ასეთი, რომ ჰუმანიტარული დახმარება რუსეთმა, რომელმაც იტალიას გაუგზავნაო, იქო ძველიო ვადაგასული წამლები აღდგაო და უკან დააბრუნეს. მართლა მაინტერესებდა, შეიძლება იყო ეგეთი შემთხვევა. არც გავს იდიოტიზმი, არც ინგლისურ ენოვანზე, არც გერმანულ ენოვანზე, არც რუსულ ენოვანზე აინტერესებს, გავს ინფორმაცია, არ იყო ამათ საიდან აქვს, არ ვიცი, ხო კარგად ვიცით საიდანაც აქვს. აი ამ დებილების და იდიოტების ბუდიდან, რომელსაც სოროსის ფონდი ქვია. აი ეს არის თავარი ქვაკუთხედი. განათლება. ტვინების ტრესტი. ეს იქნება. არ გააკეთებთ ამ ყველაფერს. ახლა ის არ იქნება, რომ ვინმე არ მოვა და არჩევნებში ხმას არ მოგცემთ. არ მოხდება ეს. ახლა უბრალოდ გამოვა მშიერი ქართველი და უკაცრავად რა ქალბატონებთან. მოგიტყნავთ დედის ტრაქს. ისე როგორც ხდება იტალიაში, რომ მშიერი ხალხი მირბის და აყაჩაღებს და ძარცვავს. როგორც საფრანგეთში არის, როგორც ბელგიაში არის, როგორც გერმანიაში არის, იმიტომ რომ გაშიმშილებული ადამიანი და მით უმეტეს გაშიმშილებული ქართველი ძალიან ძნელი დასაკავებელი იქნება და ამას მეცემა ტოტალური სახე.
2009 წლისო კრიზისამდე დაუბრუნდეთ. 2009 წლის კრიზისამდე რო დაუბრუნდეთ, კიდე მადლობელი იყავით სხვათა შორის 2008-2009 წლის კრიზისის დროს ნაცები რო იჩემებდნენ, რომ კარგად გადავაგორეთო ეს კრიზისიო და აი ჩვენ ასე არ გქონიაო. ეს დებილმა ან გაუთვიცნობიერებელმა ადამიანმა შეიძლება დაიჯეროს. 2008 წლის მაისში ხელის გულზე იდო ყველაფერი, რომ სოფლიო ეკონომიკური კრიზისი არსებობდა. აი ამ ავატყობს შეპირდნენ, რომ დახმარება გექნებოდა უდიდესი, ოღონ რუსებთან კონფლიქტის ესკალაციაში მიიღე მონაწილეობა. და ზუსტად ასე მოხდა, როდესაც ომი მოხდა, ომის მერე 4 მილიარდ ნახევარი დახმარება მიიღო მაშინ ქვეყანა. გაყიდეს ეს ტერიტორიები და გაყიდეს 4 მილიარდ ნახევარ ევროთ. 1 მილიარდი ზემოდან მიიღეს კიდე ამერიკელებიდან. და ამით გადააგორა საქართველოს მაშინდელი კრიზისი თუ არა. არ ჭირდებოდა ამას, იცით? ამას არ ჭირდებოდა არანაირი ცოდნა, რომ ეს მაშინდელი ხელისუფლება 2008 წელს ნაცების ხელისუფლება უბრალოდ ვერ გაუძლებდა. ომი კი არაფერი არ მომხდარიყო. უბრალოდ ვერ გაუძლებდა 2008 წლის კრიზისს. და საერთოდ დაამხობდა და გაანადგურებდა. იმიტომ რომ ისეთი ქვეყნები გაანადგურა, რომ როგორც იყო საბერძნეთი, კვიპროსი, კარგად გვახსოვს, მაშინ იტალიაც კოლაფში იყო, ჩავარდი ვის რაში, ან ვინ რას გამოუგზავნიდა, მაშინ აი ამ ღრეკიანებს. მოახდინეს კონფლიქტის გაღვივება, გამოიწვიეს ეს რუსული თეთრი დათვი და გაყიდეს ეს ტერიტორიები და აი ამ მიღებული 4 მილიარდ ნახევარით დააკრედიტეს ბანკები, ეკონომიკა ვითომ და გადაარჩინეს და ამით გადაიარეს რა და თავისი არსებობა შეინარჩუნეს. ამას დღეს არავინ არ ლაპარაკობს. და ფაქტი ესაა. ფაქტი ესაა, რომ მაგალ რეჟიმს ვერ შეინარჩუნებდნენ, იმიტომ რომ თავზე იქნებოდა დამხობილი ყველაფერი. მით უმეტეს არჩევნები, რომელიც მოდიოდა იმ პერიოდისთვის, რა ვიცი, როგორ ექნებოდა საქმე, ღერთ გაიწეს. მოკლედ ამაში არის საქმე, მე ამის თქმა მინდოდა უკაცრავად, თუნდაც უცენზურო სიტყვებისთვის, მაგრამ გასაგები უნდა იყოს ყველასთვის ყველაფერი. ბევრი რამის თქმა მინდოდა, კიდე მონიშნული მაქვს, მაგრამ აზრი არ აქვს, არ მინდა გადაგყალოთ. ახლა უბრალოდ ამ ინფორმაციებს არავინ არ აშუქებს და ვისაც გაინტერესებთ, რომ რა ხდება რეალობაში, იყოთ ამ ყველაფრის მიმართებაში მზად. იყოთ ამ ყველაფრის მიმართებაში მზად, რომ არავის იმედი არ უნდა გქონდეს. მით უმეტეს დღევანდელ დღეს. როდესაც ყველას თავისი ტკივა. ყველას თავისი ტკივა და 1000 უბედურებაში არის გახვეული. აი გეუბნებით აგერ ჩვენი მეზობელი თურქეთი. პირდაპირ იმის გამო რომ ისეთ ნაბიჯზე მიდის, რომელზეც არ წასულა არასდროს. მიდის პირდაპირ და იპყრობს ლივიის ტერიტორიებს. ფლოტი გააგზავნა, ჯარი გააგზავნა, რომ იქედან უფასოდ ნავთობი ქაჩოს და გონია, რომ ეს ყველაფერი შერჩება. იმიტომ რომ დღეს მაგისთვის არავის არ ცალია. ეკონომიკური დეპრესიის შემდეგ ეს აუცილებლად მოხდება, ეს გარდაუვალია, რომ თუ ეს შევიდა ღრმა კრიზისში. ალბათ სავარაუდოდ შევა, რომ არ წარმოიშვას გაჭირვების ფონზე ომები. ომები ისეთი ომები არა, როგორებსაც მიჩვეული ვართ, რომ დაიწყება, ერთ თვეში დამთავრდება, 5-6 დღეში დამთავრდება და რაღაცა და რაღაცა. 1000 უბედურებები ხდება. ახლა თურქეთი ვახსენე და თურქეთს თვითონაც ძალიან ცუდად აქვს საქმე. იმიტომ რომ სირიაში მისი პროთურქული მებრძოლები თვითონ თურქებს დაერიან და ამის კომპენსირებას ჭირდება ერდოღანს. 1000 რაღაცეებია, იცით, რომელსაც ასე უცებ ვერ იტყვი. დაგესვამენ კითხვას და უნდა გაცე პასუხი, ვერ გაცემ ამ ყველაფერს ასე მარტივად პასუხს, მაგრამ ფაქტი არის, იწყება დიდი დეპრესიის პერიოდი. და ამ დიდ დეპრესიაში მდიდარი არის ვინ? მდიდარი არის გლეხი, რომელსაც აქვს საკუთარი მიწა, რომელსაც აქვს საკუთარი საქონელი, რომელსაც შეუძლია საკუთარი თავის შენახვა და სოფელი, რომელსაც გვიმტკიცებდნენ, რომ თურმე ადროის სოფლის მეურნეობაო და აგერო იმიდანო შემოვიტანო, რა ქვიაო, არგენტინიდან ვაშლსო და ასე მჭირდება გორის ვაშლიო და აგერ ჩაისო აზერბაიჯანიდან მეტი აფიჭდება. აი ამ ძაღლმის საკდომა სულ აძაღლებულმა ეს გააკეთა ბენდუქიძემ, აი ამ ნაცებმა, ამათმა მოშალეს და მოანგრიეს, შევარდნაძის ნაბიჯვარი ხალხი ისიც სულ აძაღლებული უკეთესი როგორ იქნებოდა. და ამათმა მოანადგურეს ქვეყანა. ყველა დაიმახსოვრეთ სახეზე, რომ რო აღარაფერი დარჩათ დასანგრევი, რო არაფერი რო აღარ დარჩათ გასაყიდი, მიწას მიადგენ გასაყიდად. და მადლობა ღმერთს, რომ შევძელით და ამაყივარ დღეს იმით. რომ ქართული მიწა აღარ იყიდება და აღარ გაიყი, თორე თქვენ წარმოგიდგენიათ
3 წლის მანძილზე აქ რამდენი ჩამოვიდოდა, რა მიწები დაიყიდებოდა, რამდენი ნაძირალა დასახლდებოდა. ზოგ-ზოგი ერთი კიდე თავი გენერლებად დაემოთ რომ მე ლობირებდნენ აგერ სამტრედიაში ათასობით ადამიანის დასახლებას და იმაზე მიწების გაყიდვას. ამდენ ამის არ ვამბობ კიდე, იმიტომ რომ ჯერ მაგის დრო არ მოსულა. ამას მოგიწევთ თქვენ ცოდვებზე პასუხისგება. ნო მაგის დრო. აჭიროება ყველაფერს გამოაჩენს. ასე რომ თუ კი მინიმუმ ვივარაუდოთ რომ 2008 წლის კრიზისი იქნება, 2008 წლის კრიზისი იქნება, ჩვენ 4 მილიარდი ნახევარი ევროს დონის მომწოდებელი არავინ გვეყოლება, მთელი ივანიშვილის გონება თუ ჩაიდება საქართველოს ეკონომიკაში, არ ვიცი. ვერ გეტყვით. თუ არა, სხვა შემთხვევაში ის სტაბილიზაცია რაც იყო ვერ მოხერხდება. მოკლედ ეს რეალობა არის და კიდევ ერთხელ ვიმეორებ. კიდევ ერთხელ გეუბნებით ხელისუფლების წარმომადგენლებს. ვიცი რომ უსმენთ. ბოლო წუთამდე, ბოლო წამამდე ჩვევიათ მოსვენა და მერე ჭორაობა და შემონათვალები და ასე შემდეგ. თუ კი პურს აცხობს მეპურე, მაშინ პური უნდა აცხოს მეპურემ დანარჩენშიც. თუ კი ექიმები მკლავდებიან თავის საქმეს, ჩააბარეთ ეკონომიკა ქართველ მეცნიერებს. ჩააბარეთ. გეუბნებით, სხვა გამოსავალი არ გაგაჩნიათ. ქართველმა მეცნიერებმა მიხედონ ქვეყნის გადარჩენის გეგმას, ტვინების ტრესტი უნდა შეიქმნას. და ვიღაც გაქსუებული, აი ეს სადახრათ ახლა ეს 41, როგორი საკრალური ციფრია 41. 41 ნაბიჭვარი ქართველი პარლამენტარი ბიზნესმენი. სადახართ ეს 41 მილიონს მოუყარეთ თავი ქემაინც? პარლამენტში ხართ, მილიონერები ხართ. ფული იმდენი გაქვთ რომ ვერ ითვლით. რას ელოდებით? მანავაიც მშიერი ქართველი სანამ არ მოვა და არ გაგტყავეთ და არ გაგპარსავთ. მოგივათ ეს დროს დაგიდგებათ. დღეს მეგობარს ველაპარაკებდი და მეუბნები რომ 90-იანი წლების, ანუ 99, 98 წლებსო მახსენებსო ეს პერიოდიო და მართალია დრო მიდის უკან ნელ-ნელა. უკან მიდის. და კიდევ უფრო უკან წავა. ეს აუცილებლად მოხდება. ბევრი არ გაგიგონებია, ჩემო, ყველაფერი თუ არა უმრავლესობა ხო აღხდენიათ. კიდე აგიხდება ძალიან ბევრი რაღაცეები. თუ ქართული სოფლები, თუ ქართული სოფლის მეურნეობა, თუ ქართული ეკონომიკა არ აღორძინდა და ეს თუ არ იქნა ეროვნული აღორძინება და არა ვიღაცა გაქსუებული იმპორტიორის ეს ბიზნესმენებს ვის ეძახოდნენ, იცით? აი ნაბიჭვარი ოქროაშვილი როა, ოქროაშვილია მე მგონი. თუ ოქრიაშვილი, მაინც ამდენ ნაირები ხართ. ბიჭო, წამალს რო იყიდი და რუსეთში და საქართველოში შემოიტანდა და გაყიდი და 300%-იანი მოგებით იმპორტიორებს. ამათ ეძახოდნენ ბიზნესმენებს. რომ ყიდულობდნენ კაპიკებში რაღაცა ნაგავს და საკუთარ მოსახლეობას ყიდიდნენ მამასისხლად. აგერე რა, სიები, მაქსიები არსებობს ყველა სიები. მოგიწევთ გაგულაკება ვიძიკო. შიერმა ხალხმა აღარ იცის, მე აღარც კანონი იცის და აღარც სახელმწიფო იცის და თქვენი სახელები და გვარები ყველამ კარგად იცის. და ასე იქნება ეს ყველაფერი რა. და ვინც ამ ქვეყანაში ასეთი ეკონომიკური და პოლიტიკური სისტემა ააგო და ვინ ააგო ყველამ კარგად იცის, სულ აძაღლებული შევარდნაძემ და მისმა ნაბიჯვრებმა, სააკოვებმა, მააკოვებმა, ჯანდაბებმა, ხოცებმა გააგზავნეს უბრალოდ ეს ყველაფერი. ძალიან ცუდი დღე გელოდებათ. ძალიან ცუდი დღე. ნახოთ, დანარჩენი ქებას დანახიჯობია. თუმცა მე მაინც ჩემი ქვეყნის და ჩემი წინაპრების გამონათქვამების მჯერა და თუნდაც ძველი ებრაელების გამონათქვამების და ებრაელები ზოგადად ჭკვიანი ხალხია. მაგრამ აქვს ნათქვამი ესეთი რაღაცა. მშიერი ქართველის ჭკვა მომეცი უფალოო და რო გავძღები, ოღონდ მე ჩემი დამიბრუნეო და მაძღარი ქართველი არ ყოფილა არც ახლა, მაგრამ ახლა ტოტალური შიმშილი მოდის და ანუ ნახოთ ერთი 3 მილიონი ნახევარი მშიერი ქართველის ჭკუა ეს გააკეთებ ჩვენ ქვეყანაში. მოკლედ, დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. არ ვიცი რამე კითხვა ხო არა გაქვს ჩემოსული, შემოკარგებო, მე არ კითხულობდი კომენტარებს იქიდან გამომდინარე. მადლობა, კარგად თუ არა, არ ამიშევს, როგორც ხედავთ. ამში არციო არ წყურია. მადლობა მაია, ჩემსაც არა უშავთ, ფლის წყალობით არიან საფრანგეთშიც. ვერ ბრუნდებიან მიუხედავად ამ ყველაფრისა. ეგ გველების ბუდი არ დასრულებულა რა.
კარგი, მადლობა ყველა შექებისთვის. ჭკვიანი, ამდენად ჭკვიანი ვარ, არ ვიცი, რაღაცა წამიკითხია. გაიხარეთ, ღმერთმა გაგიმოძრეთ ყველას. ენაცვალეთ ქართველებო. არ მინდა მე რო კითხვა იყო და სულ ყველაზე დიდი ერები. კი ბატონო, ასე არის, ჩემო ძმაო, ყველაზე დიდი ერები სხვათა შორის და ყველაზე განვითარებული ქვეყნები ყველაზე მეტი სწრაფად ეცემა. იქიდან გამომდინარე, რომ ფუფუნების საქმეებზე იყო გადასული და არარეალურზე იყო გადასული ყველაფერი და მოწყვეტილი იყო ადამიანური, ასე რომ ვთქვათ, აზროვნებიდან და განვითარებიდან და ზუსტად იმის კრახს განიცდის. ღმერთმა გაგახაროთ, როგორც ხედავ, არანაირი კითხვა ისეთი არაა და დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის, უფალი იყოს თქვენი შემწე, ჯანმრთელობა და სიკეთე მოგცეთ ღმერთმა და გაუფრთხილდით ერთმანეთს და ახალგაზრდებს მინდა გითხრათ, რომ ასე არც მე მეშინია კორონავირუსის და არაფერის, მაგრამ გაუფრთხილდით თქვენ ახლობლებს, თქვენ საყვარელ ადამიანებს, თქვენ შეიძლება არაფერი მოგივიდეთ, მაგრამ არსებობენ მამები, ბაბუები, ბიძები, რომლებსაც ეს ვირუსი ართულებს და გაუფრთხილდით ზოგადად ახლაც და ზოგადად ცხოვრებაშიც თქვენ ახლობელ ადამიანებს. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. ღმერთი იყოს თქვენი შემწე.